ასევე ცოდვად ითვლება ეს სექსუალიზმის სოდელოსთან, როგორც ცოდვა და ამას ქართველი ერი, ქართული ეკლესია მიჰქონდა ვერ შეგვიო, მაგრამ ქალის გამოხატვის ფორმები შეიძლება არ იყოს დახვეწილი. ამისთვის შეჯერობით ჩვენი ერი, ჩვენი ეკლესია შეიძლება სად არ იყოს გამოხატვის, პროტესტის გამოხატვის ფორმებზე საუბარი და შეიძლება რა თქმა უნდა მიუღებელიც იყოს ეს ქრისტიანობისთვის ეს პროტესტის ფორმა, მაგრამ ერთი რამ ყოველდღე ეცოდეს, რომ ეკლესია თავის დოგმების ეს მცავსი სერტილია ყოველთვის ჩვენი ხალხის, ჩვენი ხალხის, მაგრამ კიდევ ერთ ყოველ მეორე არსებობს სელური ფორმები ამის გამოხატვის და უფრო შეიძლება მშვილელიაცია იყო ცოტა გადაჭარბებული ძალიან ცუდი ამ მხრივ. ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი ახალგაზრდობა, მეფეზარის სიწმინდეში, პროტესტებაში, რა თქმა უნდა, ასეთი რაღაცები არ უნდა მოხდარიყო, ეს სამცხეო ფაქტია.